საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი ლაოსში მეშვიდე ეკონომიკურ სამიტს დაესწრო ღონისძიება ლაოსის გუბერნატორის ორგანიზებით გაიმართა მიხეილ სააკაშვილმა სიტყვის გამოსვლისას მისი მართველობის პერიოდში ქვეყნის ეკონომიკურ მიღწევებზე ისაუბრა. I took over of a country. როდესაც ქვეყნის სათავეში მოვედი 2004 წელს ეს იყო არ შემდგარი სახელმწიფო. საქართველოს სოფლიოს რეკორდსმენი იყო მთლიანი შიდა პროდუქტის ვარდნის მაჩვენებლით. ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტი 4 წელიწადში 75%-ით დაეცა. ხელისუფლებას არ შეეძლო მოსახლეობის 80%-ის ელექტროენერგიით უზრუნველყოფა. კრიმინალის და კორუფციის მაჩვენებელი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო მთელ სოფლიოში. შემდეგ მოვედი ჩვენ, ახალგაზრდა რეფორმატორების გუნდი, რომლებმაც არ ვიცოდით საი დან დაგვეწყო. მოგვიხდა ძალიან სწრაფი რეფორმების გატარება, პირველ რიგში ავიყვანეთ ანტიკორუფციული გამომძიებლების ჯგუფი და გადასახადების ახალი ამკრეფები. ამის შემდეგ კი დაიწყეთ რამდენიმე მიმართულებით მუშაობა. ორ თვეში მივხვდით, რომ ქართული პოლიციის რეფორმირება უიმედო იყო. ამიტომ ყველა დავითხოვეთ. მინდა მივესალმო განსაკუთრებულ სტუმარს საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც მიიღო ჩვენი მოწვევა და გაგვიზიარა თავისი გამოცდილება და აზრები. როცა მე და ჩემი გუნდი ვფიქრობდით, ვინ გაუძღვებოდა დისკუსიებს, მე ვთქვი, რომ ეს უნდა ყოფილიყო ვინმე ისეთი, ვინც გამოიარა იგივე რა გზასაც ახლა ჩვენ ვადგავართ. ამ ადამიანმა კი ეს ყველაფერი შეცვალა. Ladies and gentlemen, it is our Mikheil Saakashvili ორი ვადით იყო პრეზიდენტი 2013 წლის ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებამდე, რაც საქართველოსი ხელისუფლების პირველი მშვიდობიანი ცვლილება იყო. იუსტიციის მინისტრობის პერიოდში ის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლასა და სასამართლო რეფორმების განხორციელებაზე მუშაობდა. მოხარული ვარ, რომ აქ იმყოფება ადამიანი, რომელმაც თავის ქვეყანაში უამრავი შესაძლებლობა დაინახა და გამოიყენა.